გამარჯობა, ღია ეთერში ამ მომავალ 16 საათზე სტუდიაში ლევან კვატაშიძე მუშაობს. Stichii zonepsi usaptxoebi zomebi mkatsrdeba zooparki Veres kheoba Svanidzis kucha ik sadats gatsmenditi samushaoebi mimdinareobs prevenciis miznit specialuri sadezinfektsio khsnarebit mushavdeba. Shesabamis samushaoebs soplis meorneobis saministro atarebs. Ramdenad usaptxoa risk zonebi sadats dilidan gatsmenditi samushaoebi mimdinareobs zooparkidan Salome Kokiashvili gvertveba Salome gismet. Deman zooparkis teritoriaze sul chota khnisin gam gagzelda da ganakhlda stikhis salikvidatsio samushaoebi ak daakhlobit saatnakhavris ganmavlobashi shechcherebuli iqo mushaoba imis gamo rom teritoriaze mushaobden specialuri samsakhurebi romlebits atarebden sadezinfektsio samushaoebs amis gamo rogorc tsotskhali zala ise mdzime teknika gacherebuli iqo rogorc soplis meurneobis saministros tsaromadgenleba gangvitsxades gaiptkva zooparkis teritoriaze rogorc mtserebis satsinaagmdego ise sadezinfektsio სადეზინფექციო სითხე და სწორედ ამ ღრუბლის დაწევამდე სახიფათო იყო აქ ტერიტორიაზე გაჩერება როგორც გვხედავთ თქვენ კადრში სამუშაოები ამ ეტაპზე განახლდა თუმცა სადეზინფექციო სამუშაოები გრძელდება იმ კუთხით რომ ზოოპარკის ტერიტორიიდან გამოსული ყველა მანქანას მაინც უტარდება დეზინფექცია როგორც სპეციალურ სამსახურებში გვეუბნებიან რაიმე ეპიდემიის გავრცელების რისკი ჯერჯერობით არ არსებობს ამის შანსები არის მინიმალური თუმცა დეზინფექცია გრძელდება ტერიტორიაზე სწორედ ამ მინიმალური საფრთხეების აღმოსაფრთხოვლად გარდა ამისა ჩვენ დაავადებათა კონტროლის წარმომადგენლებსაც ვესაუბრეთ რომლებიც დილიდან მუშაობენ ამ ტერიტორიაზე და როგორც ისინი გვეუბნებიან არათუ დაავადების გავრცელების საფრთხე ზოოპარკიდან არ არსებობს არამედ წყლის წყალსაც არ მოყვება რაიმე საფრთხე დაავადებათა კონტროლის ცენტრის წარმომადგენლები ამბობენ რომ ყველა დაზიანებული მონაკვეთი სტიქიის შედეგად უკვე შეკეთებულია და შესაბამისად ის რომ რომელიმე დაზიანებული მონაკვეთიდან სასმელ წყალს შეერიოს რაიმე მასა ამის საფრთხეები ამ ეტაპზე მათი თქმით არის გამორიცხული მიდის პრევენციული ღონისძიებები ეს გახლავთ ტერიტორიის მაქსიმალურად დამუშავების არქოლ ზოოპარკი ყველა უბანი აბსოლუტურად რაც ჩვენ ვიცით რომ ამ პერიოდში ამ სტიქის ძროს დაზიანდა რათა მინიმუმამდე იყოს რისკები დაყვანილი თავიდან ავიცილოთ ნებისმიერი დაავადების ან რაიმე ნებისმიერი სხვა ეპიზოდიასთან დაკავშირებული საფრთხე ამ შემთხვევაში ამუშავებთ ერთის მხრივ მწერების გადამტანი მწერების საწინააღმდეგო პრეპარატებით და მეორის მხრივ უკვე დეზინფექციის საშუალებებით რათა მაქსიმალურად ეს უკვე დავიცვათ ის ნორმები და სტანდარტები რაც აქამდე არის ხო ტრადიციული ესე ვთქვა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ეს უკვე. ამის შესაძლებლობა შესაბამისი პერსონალი ძალიან კარგი აღჭურვილობა და ვიყენებთ ამ შესაძლებლობებს, რომ დავიცვათ ჩვენი მოქალაქეები. შესაბამისად, ეხლა ამ ეტაპზე ხდება ესე ვთქვა, თერმული ნისკის დაფხვევა, ეს ნახავთ ერთ-ერთი მეთოდი ამ ღონისძიებისა. ბინადრობს ზოოპარკის ტერიტორიაზე აღმოჩენილი იყო ძალიან ბევრი დახოცილი ცხოველი, შესაბამისად მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ზოოპარკის ტერიტორიიდან გამომავალი მანქანების დაუკეთებინა დეზინფექცია, ანუ სპეციალური ხსნარებით საბურავების დამუშავება, რომ არ მოხდეს ქალაქის ტერიტორიაზე პირობითად თუ შეიძლება რაღაცა გამოვიდეს აქედან, მაგრამ ამ ეტაპის საფრთხე არის მინიმალური, პრაქტიკულად არ არსებობს, მაგრამ ჩვენ რო ვაკონტროლოთ სიტუაცია და არ გაგვეყაროს არაფერი, ამიტომ გადავწყვეტ დეზინფექციის ჩატარება. უშავდება კარგად ხედავთ საბურავები, ნებისმიერ მანქანა რომელიც გამოდის, ხდება მისი დამუშავება. სასმელი წყლის წყალმომარაგება ქალაქ თბილისში პრაქტიკულად რეგულარულ რეჟიმშია და თუკი სადმე რაიმე პატარა ან დიდი დაზიანება იყო თბილისში წყალმომარაგების სამსახურმა ძალიან ოპერატიულ რეჟიმში აღადგინა, აქედან გამომდინარე წყალი როგორც მევასაქმის ქუჩი და როგორც ლაბორატორიული ანალიზებით გვიჩვენებენ, რომელსაც სურსათის ეროვნული სააგენტო ატარებს თბილისის წყალმომარაგების სისტემასთან ერთად, აბსოლუტურად ნორმის ფარგლებშია და პრობლემა არ არის და სხვა დანარჩენი, ასე ვთქვათ, რისიც ამ შემთხვევაში გვეჩინია ხოლმე, არის ეგრეთ წოდებული წყლისმიერი ინფექციები. ამ თვალსაზრისით აბსოლუტური სიმშვიდე და აბსოლუტური სიცხრარეა. მიუხედავად იმისა, რომ სპეციალური სამსახურები დაავადებების გავრცელების მინიმალურ რისკს საუბრობენ, გრძელდება კვლავინდებურად კლინიკებში აცრები ტეტანუსის წინააღმდეგ, ასე რომ ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, ასევე შესაბამისი სამსახურების წარმომადგენლები ყველა იმ ადამიანს, რომლებიც ამ პერიოდში მუშაობდნენ სტიქიის ზონებში, მათ შორის აუცილებლად მოხალისეებს მოუწოდებენ, რომ თუ კი მათ მიიღეს რაიმე სახის დაზიანება ან დაკბინეს მწერებმა, ისინი მივიდნენ შესაბამის კლინიკებში და აუცილებლად ჩაიტარონ ეს აცრები. ზოოპარკის ტერიტორიაზე სალიკვიდაციო სამუშაოები გრძელდება, თემაზე სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა.